ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი თიანეთში მომღერალი გიორგი ჩიტაური იქნება. ამის შესახებ პარტიის იდეოლოგიურმა მდივანმა კახა ძაგანიამ განაცხადა. მისი თქმით, გიორგი ჩიტაურს წინა საარჩევნო კამპანიის წარმოებაში ხელს ხელოვნურად უშლიან. მისივე განმარტებით, ლეიბორისტული პარტია მიმართავს საერთაშორისო დამკვირვებლებს გიორგი ჩიტაურის წინააღმდეგ განხორციელებული ზეწოლის ფაქტების შესწავლის მოთხოვნით. არაფრის მოძვა, არაფრის არ ველოდები.